ჩემს ფრჩხილებსა და ხელი ზურგის ზედაპირზე ვხედავთ ბაქტერიებს. მოერიდეთ სახეზე, პირზე, ცხვირსა და თვალებზე ხელით შეხებას. Სწორედ ეს წარმოადგენს ვირუსის შეღწევის და ინფიცირების შესაძლო გზას. თუ კი ხველის ან დაცემინებისას ხელს არ იფარებთ, ან აფარების შემდეგ ეხებით ზედაპირს, ვირუსი ორგანიზმის გარეთ საათების განმავლობაში შეიძლება დარჩეს. ასე რომ, ძალიან მნიშვნელოვანია სათანადოდ დავიმანოთ ხელები, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადაცემა. გადავივლე წყალი. Შემდეგ ვიღებ საპონს, ვაკავებ, ვიზელ და ვასუფთავებ ხელის ზურგს, თითებს შორის ადგილებს, თითის წვერებს, ცერებს, შემდეგ ხელის გულებს, ტევნებს და შემდეგ ისევ ხელის ზურგს. საპნიან ქაფს ვიბანთ წყლით. უნკანს ვკეტავთ ხელსახოცით, რათა არ მოხდეს ხელახალი დაბინძურება. გამოყენებულ ხელსახოცს ვათავსებთ სანაგვეურნაში. Როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგად დავიბანე ხელები. Ультра ისფერი სხივების შუქში ჩემს ხელებზე ბაქტერიები საერთოდ არ ფიქსირდება. Როგორც ხედავთ, ეს ультра ისფერი ნათება მიუთითებს ბაქტერიებს ჩემი ფრჩხილების არეში და ხელის ზურგის ზედაპირზე, რაც არის ხელის არასწორად დაბანის შედეგი.